Tbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტში გუშინ რექტორის კაბინეტში შეჭრისას სტუდენტებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს დეკანს. Პროცესში დაშავდნენ დაცვისა და უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები. Საჭირო გახდა 4 თანამშრომლის კლინიკაში გადაყვანა. Უნივერსიტეტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ძალადობის მონაწილეები იყვნენ სხვა უნივერსიტეტის სტუდენტები და გარეშე პირები. Სტუდენტები კი აცხადებენ, რომ ძალადობას გმობენ და დეკანი ადგილიდან განარიდეს. Studentები რექტორის გადადგომა, საერთო საცხოვრებლის აშენებას, ონლაინ რეჟიმში ფინალური გამოცდების ჩატარებასა და ფინანსურ გამჭვირვალობას ითხოვენ. Უნივერსიტეტში საპასუხოდ განაცხადეს, რომ საგამოცდო პროცესში სტუდენტთა მხარდასაჭერად მათ ახალციხესა და ქუთაისში რეგიონული საგამოცდო ცენტრები გახსნეს, სადაც ამ ეტაპზე მხოლოდ 160 სტუდენტი დარეგისტრირდა. Akciz monatilerime fizikuri zetolit, daikaves rektorati. Radrosat, samsakura brevi movale obişe surla bisaz, datsvisa da usaptu obis. Samsakuri tanamşrumle bi taşavtanen. Otri tanamşrumle gada orinle klinikaşi. Erz adgulze agamovçine samedetsino dakhmareba. Aseve fizikuri şeurec opa meyakanez profesoras dekans. Am zaladobis monatilerini ikunen rugur tsxva universitetis. Studentebi, ასევე გარეშე პირები. Თითოეულ სამართალ დარღვევის გამოვლენის შემთხვევაში ჩატარდება მოკვლევა. TSU სტუდენტების საკითხი გადაეცემა უნივერსიტეტის ეთიკის კომისიას. Გარეშე პირების ქმედებებს კი მოკვლევა შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება.